ისა სულისათა ჩვენთან არის მერტი არასა იმორის მერტმა დაბლოსო მერტმა გადახარო და მსხურდება წალობა და სიკეთე მერტმა არ მოგო გასუნდა დიდი მარხვა დამთავრდა დიდი მარხვა და აი ხა რამოდენიმე წუთში უკვე შემოვა აღდგომის საოცარი სიხარული მოდის წინვალე დღესასწაული ულების გახარების ბედნიერების სიხარულის წარმატების გახარების ერთმანეთის შეყვარების ერთმანეთის პატივისცემის ამაზე დიდი დღესასწაული არასდროს ეს არის დღე რომელსაც აი არ ვიცი დღესაც ვეღნებოდი დილით გადაგებდი ეს 4 საათზე დაიწყო დილის სამყურება და დღეს დილით გადაგება შემართავდი როცა ვეღნებოდი რომ ეს არის დღე რომელიც ღამეში საოცად წინავს ამ სიგნალეში და ღამეში არის ყველაზე ნათელი მზესაც არ აქვს სინათლე რაც დღევანდელ ღამეს აქვს ნათელი ამიტომაც არა აღდგომა ყოველთვის ღამისევე ტარდებოდა ამიტომ რომ ეს სიგნალი ეს ღამის სიგნალიც ეს აღდგომის სინათლე ამ სიგნალეს აკრობს და ანადგურებს და სწობს და საოცარი სიხარული შემოდის გახსოვთ თქვენ რომ გამხელა ბრძოლა იყო ამ აღდგომის წირვის ძინავამდე და როგორ გვაძალებდნენ პირდაპირ რომ დილი ჩაკვეტარებინა წირვა რომ დარღვეულიყო ეს ზუსტად არის ის ღამეში განათებული თუ დაბნელებულიყო კაცობრიობა ქრისტეს მოსვლამდე კაც ღმერთის განკაცებამდე და ქრისტეს განკაცებამდე ქრისტეს დაბადებამდე და აღდგომამდე ადამიანები მიდიოდნენ ჯოჯოხეთში მიდიოდნენ სიგნალეში ადამიანები და ამიტომაც არა ღამე ამ სიგნალეში უნდა განაცდეს ქრისტემ უნდა გააგმირათოს ყველას გული და გონება ფიქრი აზრი ჩვენი ცხოვრების წესი ყველაფერი უნდა განაცოს ქრისტემ და ეს მაგ მე ზუსტად იცოდა და ამიტომაც არ უნდა მას რომ ამ სიგნალეში ეს საოცარი აღდგომის სინათლე შემოსულიყო და სამწუხარო ძალიან ბევრი ადამიანი მაშინ დააშინეს ძალიან დაარფეს ადამიანები შეაშინეს და მინდა რომ ხალხს პირდაპირ მოგვართოთ დღეს ძალიან ბევრი ხართ მოსულები ისეთი ადამიანების ხართ მოსულები რომლებიც უბრალოდ პირას წირვაზე არ დადიხართ არ დადიხართ მაგრამ დღეს მაინც მოხვედით ესე ძალიან მნიშვნელოვანია დღეს რომ მოხვედით იმიტომ რომ ღმერთი რო არ გიყვარდეთ და ღმერთი რო თქვენ გულში არ იყოს თქვენ ახლა ტაძარში არ იქნებოდეთ წარმოუდგენელია რომელიმე თქვენგანი ახლა ტაძარში ყოფილიყავ თქვენ რო ღმერთი თელი გულით არ გიყვარდეთ რომ თქვენ რაღაცა ღვთისმართ რაღაცა პატარა ოდნავ რაღაცა სიყვარული არ გაგაშდეს ამ სიყვარულმა დღეს ამ აღდგომის სიყვარულმა დღეს თქვენ ყველანი ტაძარში მოგიყვანათ. მოგიყვანათ სახლებიდან გამოგიყვანათ, დღეს აქ მოგიყვანათ დღეს რომ აქ ამ ტაძარში იყოთ. რომ საოცარ აგულამაზე საფურებას დაესვით. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზე ლამაზი და ამაზე კარგი არაფერი არ თქმა შეგიწიროთ ყველას ტაძარში მოსვლა, ვინც მოხვედი დღეს, ვინც დაესწრებით ამ საფურებას ბოლომდე, ვინც ვერ დაესწრებით ამ საფურებას ბოლომდე, მერთა მადლი გაგატანოთ აღდგომისა, ის კურთხევა და წალობა და სიკეთე მერთა არ მოგაბოთ. მაგრამ ერთი რამ უნდა დაიმახსოვროთ. დღეს ამ წინოლე დღესასწაულს წინ უძღო და ტკივილი და ჯვარცმა. რო არ ყოფილიყო ტკივილი და ჯვარცმა, აღდგომის სიხარული არ იქნებოდა. დღეს ამ ტაძარში უყურებ ადამიანებს, რომლებიც ძალიან დიდ ტკივილს ატარებენ. საკუთარი შვილის გარდაცვალების ტკივილს ატარებენ, მეუღლის, დედის, მამის, ძმის, უახლოესი ადამიანების ტკივილს, უახლოესი ადამიანების ტკივილს ატარებენ, მაგრამ ისინი დღეს ტაძარში არიან, მოსულები და დღეს აქ ტაძარში დგან. რატო? ერთი საოცარი სიხარულის გამო ეს ადამიანები მოსულები. მათ იციან რომ დღევანდელი საგალობელი ქრისტე აღსგამ წრეთი სიკვდილითა სიკვდილისა და ამკუნველი და საფლავებში და ცხოვრების ნიჭებით. ჩვენ ღმერთი გვყავს, რომელმაც საფლავებში ცხოვრება მიანიჭა ადამიანებს. ჩვენ თითოეული ჩვენთანი ღმერთმა გაგვაცოცხლა და ეს საოცარი სიხარული ღმერთმა მოგვანიჭა ყველა ჩვენას. ამაზე დიდი ბედნიერება არის, ამაზე წყალობა არსებობს და ძალიან ვთხოვთ ყველას, ვინც ახლა დღეს ტაძარში გახართ, რომ აი ძალიან ვთხოვთ, ხოლო ამ დღით არ შემოიფარგოს თქვენ ეკლესიური ცხოვრება, იმიტომ რომ მე ძალიან გაგიჭირდება. ძალიან გაგიჭირდება თუ ღვთის გარეშე იქნებ. ეშმაკი ჩასაფრებული ადამიანთან. ეშმაკი ჩასაფრებული ადამიანთან და უნდა რომ ადამიანის სული მიიტაცოს. ერთ-ერთი წმინდანი აღწერს ესე რომ ეშმაკი დაძწისო ქვეყნა, დაძწისო ეს ადამიანების სულები ხელში ჩაიგდოს. და გააბოროტოს ადამიან და გაანადგუროს ადამიანი. ღმერთი კიდევ ერთი სულიავს რომ შენ გაგაბედნიეროს და შენ გაგახაროს. საოცარი სიხარულია ქრისტესთან ყოფობა, ბედნიერება, წალობა, ამაზე დიდი დღე არ არსებობს. ამაზე დიდი და ლამაზი დღე არ არსებობს. როგორც ცითელ პარასკევს დიდი და მტკივნეული დღე არ არსებობს დამიწაზე, ისე ამ დღეზე დიდი და ლამაზი დღე არ არსებობს. დღეს ყველა ვნახეთ რომ წმინდა მიწაზე იერუსალიმში ცეცხლი გადმოვიდა. ღვთაებრივი ცეცხლი გადმოვიდა.
აი საოცარია ეს განცდა. მე ძალიან ბევრჯერა ვარ იქ ნამყოფი, წელს გარდამოსვლაზე, წელს გადავსვლიდი, მაგარ წავიდე წმინდა მიწაზე და მინდოდა დღეს რეუთანახეთ ყოფილიყავი, ეს კვირა მათერთი გამეტარებინა და ფიქრობ რომ აწი სულ ესემინა, რომ ვიცი რომ მინდა აქ ვიყო და რაღაცა ისაც მადლია, მე ისეთი რამე შემეხო იქ რომ ისეთი რაღაცა გეხება წმინდა მიწაზე რომ ადამიანი ამის ბაგით ვერ ახსნას ამას და დღეს რაღაცა როცა ამას კითხულობ ერთ-ერთი სასოპირის კომენტარი შეხვდა რაღაც არ ჯერა ამ წესს არ მოიდგინე. არ ჯერა ადამიანს. რატო არ ჯერათ იცით აი საკუთარი თავის არ ჯერა და იმის როგორ დაიჯერე. საკუთარი მგლობის არ ჯერა იმის როგორ დაიჯერე და ზუსტად ვაფრთებოდი კომენტარებში. იმ ადამიანს რაღაც მომიწია წაკითხვა და ფიქრობდი ამაზე ზუსტად ის გდლები იყვნენ და ის გდლები უჩენენ ხარს რომელიც აღდგომას გვეუბნებოდა რომ ცირვა შეწყვიტეთო. ხა უკვლელები ხართ თქვენო. ზუსტად ერთი და იგივე ხართ. როგორ შეიძლება ადამიანს აღდგომის დღესასწაულის ვაგჯერა ხა შე ზიარების ვაგჯერა შეიძლება აღდგომის წესხლის დაიჯერო. ამას სარწმუნოება ჭირდება. ამას წვენა ჭირდება. მე თვითონა ვარ ამ ცეცხლთან შენახები. მე მჭერია ეს ცეცხლი ხელში. აი ესე გამიტარებია წვერთან და არ მომკიდებია ცეცხლი. კაი იქ მოუკიდეს. მაგრამ ამ ეს თვისება ვინ დააკარგინა ამ ცეცხლს? ვინ დააკარგინა ეს თვისება ამ ცეცხლს? ერთი შემთხვევა არასებობს წმინდა მიწაზე, ერთი შემთხვევა არასებობს ტაძარში. წარმოიდგინე 10000-ობით კაცი იკრება ტაძარში და კოცონი ესე ცეცხლი უჭირავს ხელს ხალხი ესე იქნებს და ერთი შემთხვევა არასებობს რომ ვინმე სანთმას დაკიდებოდეს ამ ქურთუკი დაწოდეს არ რაღაც რაგე ზობის დღესდღეობაზე რამოდენიმე კაცესმი წაეკიდა. ერთი სანთელი უჭირავს ადამიანს გვერდზე რომ უტათმასთან ეწება. ამ ხელა ტაძარში ერთი შემთხვევა ამდენი წლის განმავლობაში ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა რომი ხანძარი გაჩერებულიყოს ან ვინმე წაკიდებოდეს ეს სურო მართა იქ წაკიდებული იყო და მართა იქ ამ ხელა მადლი ამ წეს საიდან აქვს მაგრამ ეს ყველაფერი რატო გიყვებით ახლა ამას მინდა რომ წმენაზე დაგალაპარაკოთ მინდა რომ გჯეროდეთ მთელი არსები დაიჯეროთ ღმერთის არსებობის და ღმერთი ყოველთვის თქვენთან არის ღმერთი არის აღდგომა ღმერთი არის სიხარული ღმერთი არის სიცოცხლე ღმერთი არის ამის წყარო და შენ უნდა იცოდე მასთან საუბარი შენ არ შეიძლება დილით იღვიძებდე და ისე იძიებდე რომ შენ არ იმოცო 10 წუთი ლოცვა არ წაიკითხო. არ შეიძლება რომ შენ ღმერთ შენ შემოქმედს არ დაელაპარაკო. არ შეიძლება რომ შენ კვირაში 2 საათი წირვისთვის არ გამოყო და არ დადგე ამ წირვას. არ შეიძლება. არ შეიძლება იცხოვრო არაწმინდებით, სოდვით, სიბულწით. არ შეიძლება. იმიტომ რომ მე დაიღუპები და რაც უფრო ბევრი ადამიანი ხება ამ ქვეყანაზე წმინდა. ეს წმინდა ადამიანი სხვასაც გადაცემს სიწმინდეს. არაწმინდა ადამიანი სხვასაც დააზიანებს. და ღმერთმა მოგცეთ საშუალება იმისა რომ ყველა დისინაში სიწმინდით პატიოსნები და ერთგულებით იცხოვრო და ღმერთი დაგეხმაროთ ყველას. ღმერთმა გაგახაროთ ყველანი და ღმერთი შეგეძლო ყველას. დავი ახლა დაიწყება ეს საოცარი დღესასწაული. ვიდღეს სასწაულოთ, გავიხაროთ, ვიბედნიეროთ დღეს. დღეს ქორწილია, დღეს იძემოდის, დღეს ეციდან ჩამოდის ბედნიერება და სიხარული და ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. დღეს ყველამ უნდა გავიხაროთ. ვინც გიმარხულია, თუ არ გიმარხულია, ყველამ უნდა გავიხაროთ დღეს. აი სიხარული მე აქედა რომ წახვალთ, რომ იყვათ, უნდა გაუნაწილოთ ხალხს, უნდა გაახაროთ ყველა ამ სიხარული და ყველა უნდა გააბედნიეროთ დღეს ბედნიერების და სიხარულის დღე. დღეს არის ესეთი დღე, რომ ესეთი დღე არ იქნება ხვალდაზე. გამოიყენეთ ეს უთები და ეს სამი და შეიძლება ეს დღე. იხარეთ, იდღეგრძელე და გაიხარეთ და ჩვენი სამშობლო დაგვილოცოს. მერთმა ჩვენი ეს საოცარი ქვეყანა, როგორი ბედნიერები ხართ, რომ ამ ქვეყანაში დაიბადეთ, საქართველოსში დაიბადეთ. ყველა უნდა შეენატროდეს ამ ქვეყანას. ყველა, იმიტომ რომ ჩვენ საოცარ ქვეყანაში ვარ დაბადებული. საოცარი ქვეყანა გო, საოცარი სილამაზე და ბედნიერების ქვეყანა და მერთმა მოგცეს ყველას მადლი. მერთმა მოგცეს წყალობა და მერთმა გაგახაროდეს, აღდგომის სიხარული არ მოკლებოდეთ. მერთმა გაგაძვი და გაგახაროთ ამინ.